Ishita Satan, Sart Munami Dasi Quarulit Movedit. Sahelita Mami Sata Dazi Sata Zatmini Sasuri Sata. Ჩვენთან არს ღმერთი. თქვენო აღმატებულება, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო მინისტრებო, მამანო და ძმანო, დედანო და დანო, ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, გიორგობას. Წმინდა გიორგი არის სიმბოლო საქართველოსი. წმინდა გიორგი არის მფარველი საქართველოსი. მრავალი განსაცდელი გამოულია საქართველოს, მაგრამ წმინდა გიორგის ლოცვით საქართველო გამოსულა გამარჯვებული. და აი დღეს ჩვენ შევთხოვთ წმინდა გიორგის, რომ კვლავ დაიცვას და დაიფაროს საქართველო ხილული და უხილავი მტრებისაგან. წმინდა გიორგის სიყვარული არ მოგიშალოთ ღმერთმა. Დალოცვილი და გახარებული იყავით. თქვენთან ერთად ულოცავ მთელ საქართველოს. ნიშნა ჩვენი დიდი პატივისცემისა, ბატონ პრემიერ-მინისტრს, გადავსცემთ წმინდა გიორგის ხატსა. Премьер-министри, могилоцавт Георгобас. Твоено уцминдесоба, вирпасо, сазогадоеба ჩემთვის ძალიან დიდი პატივი არის. ასეთი ძვირფასი ხატის მიღება თქვენგან. მე მინდა ყველას მოგილოცოთ დღევანდელი დღე. პირველში თქვენ, თქვენ უცმინდესობა. დღეს არის განსაკუთრებული დღე მართლაც თითოეული ქრისტიანისთვის, თითოეული მართლმადებლისთვის. ქართველებისთვის მართლაც განსაკუთრებული წმინდანი არის წმინდა გიორგი. როგორც პატრიარქმა აღნიშნა, განსაკუთრებულ დროს, განსაკუთრებით მძიმე დროს, ჩვენ არაერთი ბრძოლა გადაგვიტანია. არაერთი ბრძოლა მოგვიგია წმინდა გიორგის შეწევნით და დახმარებით. და სწორედ წმინდა გიორგი არის ჩვენთვის სიმბოლო, როგორც პატრიარქმა ბრძანა გამარჯვების, ბოროტების დამარცხების, სიყვარულის გამარჯვების და სიკეთის გამარჯვების. ამიტომ მე მინდა ყველას გისურვოთ ბოროტების დამარცხება სიკეთით და სიძურვილის სიყვარულით, ერთიანობით. ხოლო ამით შეგვიძლია ჩვენ გავაერთიანოთ საკუთარი ერი და საკუთარი სამშობლო. მე ვუერთდები ჩვენი პატრიარქის სიტყვებს და ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. ჩვენთან არს ღმერთი.